ამ მიმართულებით მუშაობა არის მუდმივად საჭირო. Google-ი მოგეხსენებათ არ არის სახელმწიფო, რომელმაც შეიძლება სხვა სახელმწიფო ან აღიაროს, ან არ აღიაროს. ეს არის კომპანია, კერძო დაწესებულება და კომპანიები მუშაობენ თავიანთი ინტერესებიდან გამომდინარე. ამ კომპანიებს, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა შევახსენოთ და ეს პირველი შემთხვევა არ არის. იყო შემთხვევები, როდესაც სხვა ქვეყნების, სხვა წამყვანი კომპანიები გეგმავდნენ ბიზნესის დაწყებას ისე, რომ არ იცნობდნენ ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონის ჩანაწერებს და სხვა საქართველოს შიდა კანონმდებლობას და ჩვენ არ უნდა გვქონდეს იმისი მოლოდინი, რომ მსოფლიოში ყველა მოქალაქე და ყველა კომპანია ისევეა გათუცნობიერებული იმ ამბავში, თუ რა ხდება საქართველოში, როგორც ჩვენ. მაგრამ ასეთი მნიშვნელოვანი თემები, როდესაც ვლინდება, რა თქმა უნდა, არის და იქნება ადეკვატური რეაგირება. ყველა წინა სხვა შემთხვევაში, როდესაც კომერციული სტრუქტურების მხრიდან იყო მცდელობა თუ რაღაცა დაგეგმილი ნაბიჯი იმ მოთხოვნების წინააღმდეგ და იმ რეალობის წინააღმდეგ, რაც გვაქვს, ყველა ეს შემთხვევა იქნა აღმოფხვრილი, სწორედ სათანადო ჩარევით და მონაწილეობით. ამ შემთხვევაში რაღაცა ისტერიკების ატეხვა და დემონსტრაციების მოწყობა რუსთაველზე, რომ Google-ო რატომ ჩაიდინეს, მე მგონი არც თუ სერიოზულად წარმოგვაჩენს. ყველა პრობლემას სჭირდება სათანადო რეაგირება.